საქართველოში დღეს ზაფხულის სეზონზე ქვეყანაში ყველაზე მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდა 38 გრადუსი დასავლეთში 40-ზე მეტი კი აღმოსავლეთ საქართველოში პარალურად თბილისსა და ხაშურში იმ დაავადებების შემთხვევები დაფიქსირდა რომელიც განსაკუთრებით ჰაერის მაღალი ტემპერატურის ფონზე აქტიურდება ყირიმ-კონგოთი და ლეპტოსპიროზით 4 მოქალაქე გარდაიცვალა რიანა წაველიძე დუშეთის რაიონის იმ სოფლიდანაა, რომლის ერთ-ერთი მცხოვრები ყირიმ-კონგოს ემსხვერპლა. 21 დაავადებული და 3 გარდაცვლილი. ასეთია მიმდინარე სეზონზე ეპიდაფეთქების შედეგები. ხოლო თბილისის ავადმყოფოებში ამ ეტაპზე ინფექციით დაავადებული 4 პაციენტი მკურნალობს. შვილმა წამომიყვანა ხაშურში. იქიდან გამოგზავნეს საქმეზე და საეჭვო არიო იყო. ჩვენ ვერ დავადგენთ და გამომიშეს თბილისში. აქ დამიდგინდა ყირიმ-კონგო. ცხელება და მძიმე ინტოქსიკაცია ასეთია კიდევ ერთი სეზონური ინფექციის სიმპტომები. ლეპტოსპიროზით მიმდინარე სეზონზე 23 ადამიანი დაავადდა. ამათგან ერთი შემთხვევა გარდაცვალებით დასრულდა. მედიკოსების თქმით, ლეტალური შედეგის მიზეზი ძირითად შემთხვევებში დაგვიანებული მიმართვიანობაა. თავიდან დაწყებული სიმპტომები, ცხელება, რაღაც ომიერი ინტოქსიკაცია, არაქცევა ყურადღებას და აი მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება დამთავრდეს ლეტალური გამოსავლი. საფულის ხელდღეებთან აკავშირებით მოსახლეობისთვის კონკრეტული რეკომენდაციები დაავადებათა კონტროლის ცენტრს აქვს. ჰიგიენურ სანიტარული პირობების დაცვა ეს ის მთავარი რჩევებია, რომლის გათვალისწინებასაც სპეციალისტები გვირჩევენ. ხშირად ვთქვათ ხელების დაბანა, სანიტარულად კარგად დამუშავება იმ სამუშაო ადგილების თუ საცხოვრებელი ადგილების, სადაც ბრძანდებით, თავის მორიდება მაღალი ტემპერატურისადმი განსაკუთრებით ამ ცხელ პერიოდში. 40 გრადუსი და ზოგიერთ რაიონში მეტიც ასეთია დღევანდელი სინოპტიკური მონაცემები, თუმცა მომდევნო დღეებისთვის გარემოს ეროვნულ სააგენტოში შედარებით დაბალ ტემპერატურას პროგნოზირებენ. აღმოსავლეთ რაიონებში, ეს არის კახეთის რეგიონი, სადაც დღეს ფიქრობდით პიკს, უკვე 40 გრადუს გადააჭარბა მაქსიმალურმა ტემპერატურამ, ცხელოდა თითქმის მთელი დღის განმავლობაში. და რაც შეეხება ხვალიდან, უკვე აქ მოსალოდნელია ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაკლება. არის თუ არა დღეს დაფიქსირებული მაღალი ტემპერატურა ანომალიური სინოპტიკოსებს ამის თქმა უჭირს, თუმცა 41 გრადუსამდე ტემპერატურა საზღვაო სანაპირო რეგიონებში 60-იან წლებში დაფიქსირდა. შედარებით მოგვიანებით 2010 წელს დაახლოებით იგივე ტემპერატურა თბილისშიც დაფიქსირდა.